21 სექტემბრიდან ბექას სკოლაში ახალ სეზონს ვიწყებთ და ჩვენი საყვარელი სკოლის სივრცეს უბრუნდებით. ვუჰუ! თელი ზაფხული კურიკულუმებზე ვიმუშავებთ და სრულიად ახალი მეთოდოლოგიით და მასალებით გიბრუნდებით. ზოგადი ინგლისურის კურსიც იქნება, ექსპრეს კურსიც იქნება, ონლაინაც, ოფლაინაც. IELTS-ის კურსიც იქნება, სწრაფი გრამატიკის კურსიც. კიდე რა გაინტერესებდა? მეთოდოლოგიაში კოუჩინგის და პიროვნული განვითარების ელემენტებით იმას ავქენით, რაც ენის შესწავლის პროცესში ძალიან დაგეხმარებათ. ძალიან. ადგილზე ისევ ფერად, მყუდრო და მეგობრულ გარემოს დაგახვედრებთ. ამაში ჩვენი ახალი მასპინძლებით დაგვეხმარებიან. ენის შესწავლის პროცესში კომფორტული გარემო ხომიცით როგორი მნიშვნელოვანია. მოთხოვნიდან გამომდინარე, ონლაინ კურსებსაც ვგრძელებთ. გაგიჟებული არის ხალხი ონლაინ სწავლება, ეს რა ყოფილაო და კიდე ონლაინ გვინდაო. კაი. პროგრამა სრულიად განვახლეთ და დაფუძნეთ ონლაინ სწავლების პრინციპებზე მორგებული მასალებით. ჩვენი შექმნილი მასალებით. დამატებითი პრაქტიკისთვის ინგლისური ენის კლუბსაც ვიწყებთ, რომელსაც ჩვენი უცხოელი მოხალისეები უმასპინძლებენ. კლუბის შეხვედრებს რა თქმა უნდა ყველა უფასო შეძლებს დასჯრებას. დამატებითი პრაქტიკისთვის მაფის ღამების ისევ გვექნება. რა თქმა უნდა ინგლისურად. პერიოდულად ჩემი ვებინარებიც იქნება, ძალიან აქებენ, გაიგითხეთ. რაღაცები არ იცლება. სპიკინგის გაკვეთილებზე ისევ ვერც ერთ სიტყვას ვერ იტყვით ქართულად. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გაგვეთილზე სრულიად ინგლისურ ენოვან გარემოში ხვდები, სადაც სხვა გზა არ გაქვს ინგლისურად უნდა ილაპარაკო. მოკლედ, 21-დან გელოდებით ბექას სკოლაში.